Ომის 363 დღე უკრაინაში რუსეთის არმია დნეპროპეტროვსკის ოლქის ნიკოპოლის რაიონის საარტილერიო დანადგარებიდან დაბომბა. Ადგილობრივი ხელისუფლების ცნობით შედეგად დანგრეულია რამდენიმე შენობა, მათ შორის 4 საცხოვრებელი სახლი. Იბომბება სუმის ოლქის რთული ვითარება რჩება დონბასში, სადაც რუსი სამხედროები ქალაქ ბახმუტს უტევენ. Უკრაინის გენშტაბის ცნობით ბოლო 24 საათში უკრაინის არმიამ ოკუპანტების 150 შეტევა მოიგერია, მათ შორის კუპიანსკის, ლიმანის, ბახმუტის, ავდევკის და შახტიორსკის მიმართულებებით. Ამასთან უკრაინის ხელისუფლებამ კუპიანსკიდან მოქალაქეების ევაკუაცია დაიწყო. Პარალელურად გაიზარდა რუსეთის მიერ ზაპოროჟიეზე მიტანილი ერიში, შედეგად გარდაცვლილთა რიცხვი. ბოლო მონაცემებით დაღუპულია 10 ადამიანი, მათ შორის მცირეწლოვანი ბავშვი. Ამ ფონზე უკრაინის თავდაცვის მინისტრმა მოუწოდა ევროკავშირს გაზარდოს საარტილერიო ჭურვების მიწოდება. ოლეგ სირეზნიკოვის თქმით, უკრაინას თვეში 250,000 ასეთი ჭურვი ესაჭიროება.